სამართალდამცველებმა ასლან აბაშიძეშვილი გიორგი აბაშიძე დააკავეს. ბათუმის ყოფილი მერი პატრულის თანამშრომლებმა გუშინ ღამის 00:37-ზე მაშინა აიყვანეს, როდესაც იგი სასტუმრო შენატონში შედიოდა. დაკავებისას იგი თანაკლასელთან ერთად იმყოფებოდა, რომელიც იმ მომენტისათვის არაუყვანიათ, რის გამოც ადვოკატის ცნობით აბაშიძეს ეჭვი აქვს, რომ დაკავების მიზეზი არა ნარკოლოგიური შემოწმება, არამედ პირადი ინტერესი იყო. დაკავების შემდეგ იგი ნარკოლოგიურ განყოფილებაში გადაიყვანეს, სადაც მას ნარკოტიკული ნივთიერების მოხმარება დაუდასტურდა და 500 ლარიანი ჯარიმა დაეკისრა. გიორგი აბაშიძეს ადვოკატი რამინ პაპიძე იცავდა. როგორც იგი ამბობს, დაკავებამდე გიორგი მეგობრებთან ერთად იმყოფებოდა, რომლებიც მოგვიანებით ერას ქუჩაზე გააჩერეს. გიორგი აბაშიძე ბათუმში 3 დღის წინ დასასვენებლად ჩამოვიდა. ადვოკატის ცნობით იგი ქალაქ ზეკტოვებს. სასამართლოს მთავარი განყოფილებიდან იგი დღეს დილით გაათავისუფლეს. ადმინისტრაციულ წესით ნარკოლოგიური შემოწმების მიზნით დაკავებული იქნა გიორგი აბაშიძე ბათუმში სასტუმრო შერატონის შესასვლელთან მეგობარ ბიჭთან ერთად. თუმცა მეგობარი ბიჭი არ დაუკავებიათ, მხოლოდ ის გადაიყვანეს ნარკოლოგიურში შემოწმების მიზნით. ეჭოს, რომ პირადი დაინტერესება იყო, ასე ვთქვათ, მის მიმართ და ეს ეჭვი გაუჩინა სწორედ იმ გარემოება, რომ მხოლოდ მისი დაკავება და მისი გადაყვანა მოხდა.